პრემიერ-მინისტრმა რაჭა მოინახულა ვანო მერაბიშვილმა ხიხამთის სათიბებზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა მოგვიანებით მოსახლეობას შეხვდა და სამთავრობო პროგრამა გააცნო. მერაბიშვილმა მეცხოველეობის დარგის განვითარებასა და ხიხამთის მსგავს ალპურ სათიბებზე თივის თანამედროვე ტექნიკით მოპოვების პერსპექტივებზე ისაუბრა. ხიხამთა ზღვის დონიდან 2000 მეტრზე მდებარეობს და 3000 ჰექტარ ფართობს მოიცავს. ადრეზე ცოტა ხნის წინ დასრულდა მისასვლელი გზის რეაბილიტაცია, რის შემდეგ და სათიბებზე სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეყვანა იგეგმება. ჩვენი საბოლოო ამოცანა რა არის? ისე გამდიდეს. საქონელიც ბევრი ყავდა, შემოსავლით მეტი ქონდა. ეს არის ჩვენი მიზანი. თორძელიცაჭი აქ უკვე პრაქტიკულად დაქვრო იყოს თავარი თივის წარმოება. საბოლოო ჯამში ის გამოიწვის თივის გაიაფებას. და თავარი თივა ხა ზაფხულის საძოვრები არ გვაკლია. თავარია ზამთარში თივა იყო. ჩვენ ახლა გამოვყვეთ საკმაოდ სოლიდური თანხა და ვიწყებთ სისტემატურ აცრებს ბარში საქონელს. თურქულის აცრა დაიწყო. ჩვენ გვინდა 21 საუკუნეში საქართველოსი აღარ უნდა არსებობდეს საქონლის ესეთი დაავადება, ეპიდემიური დაავადებები, როგორიც არის თურქული, ჯილეხი, ბრუცელოზი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ადგილი იყო აუთვისებელი 30 წელიწადი არ ვაკ არ მოთიბურა. ეს ძალიან კაი რამე გაკეთდა ეს მთელი რაიონისთვის.